პირდაპირეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური. ეს არის ახალი 12-ე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად. გამარჯობა. სტიქიამ კახეთში, გურჯაანის, თელავისა და ლაგოდეხის რაიონები დააზარალა ძლიერ წვიმას, სეტყვა, შემდეგ კი ქარი მოჰყვა. თელავში ფესვებიანად ამოითხარა, ნაძვები და მანქანები მოიყოლა. ბუნებრივი, აირისა და ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი, გურჯაანი და თელავი. თელავში ძლიერი წვიმის შემდეგ მოვარდნილმა ქარიშხალმა ათობით სახსახურავი გადახადა. გურჯაანში, თელავსა და ლაგოდეხში მოსახლეობას წყალი სახლებში შეუვარდა. დაიხოცა შინაური პირუტყვი და ფრინველი, განადგურდა სასოფლო სამეურნეო ნათესები. აღმოსავლეთ საქართველოში მშრალ ხევებსა და პატარა მდინარეებში წყალმოვარდნების საფრთხე დღესაც არსებობს. ნიაგვარი და მაღალი წყლიანობა ძირითადად არაგვისა და ალაზნის შენაკადების პატარა მდინარეებსა და მშრალ ხევებშია მოსალოდნელი. სინოპტიკოსების ვარაუდით წყალმოვარდნების საფრთხე დღესაც შენარჩუნდება, თუმცა იგი ისეთივე სიძლიერის არ იქნება, როგორც წუხელ ღამით იყო. დღეს დილიდან სტიქიის ზონაში იმყოფება პრეზიდენტის სტიქიასთან დაკავშირებით მთავრობის საგანგებო სხდომაა დანიშნული თელავში. რაღაცა ესე შრიალებდა ეხ ყველა ხე, აი ესეთი რაღაცა ხაოსი იყო ბუნებაში და ართავდებოდა ეს ელვა, ჭექა, ქუხილი ართავდებოდა. ესეთი ეზოში საერთოდ აღარაფერი აღარ იყო, ხეების დაგლეჯილი არის, კლიშებია ხალხის გადახდილი, მოკლედ ზანუბედურება არის რა, იმედი არა მე გოშველება. მოგლიჯა ხეები, დაცემულია სახლებზე, ეხლა ჩვენ დავდივართ მისოლის წარმომადგენლები და ვამოწეთ, სადმე გაზის მილი დაზიანებული არის თუ არა. მაგის გამო გავთიშეთ, ავარიული სიტუაციის გამო გავთიშეთ მთლიანად თელავში გაზი. ძლიერმა წვიმამ და სეტყვამ სერიოზული პრობლემები შექმნა სამცხე-ჯავახეთის რეგიონში. სეტყვამ და მოვარდნილმა წყალმა ახალციხისა და ვალეს მოსახლეობა შინაური ფრინველი დაუხოცა. წყალი სახლებში ჩევარდა და მოსახლეობას მნიშვნელოვანი ზარალი მიადრა. ახალციხეში დაზიანდა რამდენიმე სახლი. საგანგებო სიტუაციების სამსახურის თანამშრომლები რეგიონში ამ დრომდე მუშაობენ. ზარალ სპეციალური კომისია დაითვლის. ძლიერი წვიმის გამო გუშინ დავის რა იქნება, მიგვიშველი საზიარვა დამტოვა, უკრისო დამტოვა და უსახლო 13 სრულიანი ოჯახი ვარ. აბა რა აქვს, ვინ იქნება ჩემი პატრონი? ან თავრობის იმედი გვაქვს და იქნებდები ხარო რა აქვს, იქნებ მიშველი. ხმა შემომესმა, გამოვედი გარეთკენ, სეტყვა იყო უკვე წამოსული. ერთი ხუთი წუთის მერე წყლის წვეთა მომესმა მაღლიდან, მივხვდი რომ ოთახში წყალი ჩამოდიოდა. ავედი ვნახე, გულშემომეყარა რაღა უნდა მეკრა, ამდენი წლის ნანულიავები და ამდენი წლის ნაწვალები უკვე წყალს მიქონდა სულ ყველაფერი. გარეთ გამოვედი და გარეთ აღარაფერი აღარ იყო. ძლიერი წვიმის გამო გუშინ თბილისში საგანგებო სიტუაციების სამსახურში 50-მდე გამოძახება დაფიქსირდა. მოქალაქეები სადარბაზოებიდან წყლის ამოტუმბოს და ჩამოშლილი ქვებისგან რძების დაწმენდას ითხოვდნენ. მდგომარეობა კიდევ უფრო მძიმე იყო ორთაჭალასა და ნაძალადევის რაიონში. ამ დრომდე ნაძალადევის რაიონში რამდენიმე ქუჩა ჯერ კიდევ გასაწმენდია და ავტომობილებს გადაადგილება უჭირთ. ასურაც მანქანით და ტელე ქუჩა ისე არ გინდა ეს გამომყარება პროსტო ვიცოთ გუშინ საღამოს რო ავდიოდი არაფერი არ იყო ჩვეულებრივად იყო რა გოგონა დილას რო ჩამოვედი ეს სიტუაცია დაახვდა რა ვიცი გადათხრილი წყლისგან იყო რა და ეს მოძრაობა გადაკეტილია რა აი ესე დღეშია სასრაფო ვერ ადის ბავშვების ათამაშო და ეს არაფერი არ ელემენტად მანქანაზე და იმაზე ხო ზედმეტია რა სასრაფო რო დაჭიდეს ადამიანს ახლა გულით ამოტყუფეთ სამი ოჯახი ცხოვრობს და დარბიან ისინი ყუთებით და თავეთი ჩანთებით ფეხი და იმით და არა კაცშული ყურადღებას არ გვაქცევს გამოშვებას დღეს სხვა მოვლენებით განვარძობ. დღეს დილიდან წვრილ უშბაზე დაკარგული უკრაინელი ალპინისტების ძებნა განახლდა. სამუშაოებს ნისლი ართულებს. ადგილობრივების ინფორმაციით ერთ-ერთი ალპინისტი ისევ ბაგირითაა ფერდობზე დაკიდებული. სპეციალისტების გარდა სამაშველო სამუშაოებში ადგილობრივების მონაწილეობენ უშბაზე დაკარგულ უკრაინელ ალპინისტებს. ქართველი მაშველები გუშინ დილიდან ეძებდნენ. არსებული ინფორმაციით უბედური შემთხვევა მწვერვალიდან დაშვების დროს მოხდა. ერთ-ერთი მთასწველის ჟენია ტარანიკის ინფორმაციით დაშვებისას 3600 მეტრის სიმაღლეზე მის ძმა საშა ტარანი
განიცდა ძიმა. ვოლოშინს დამცავი ბარიერი დაუწყდათ და ხევში გადაიჩეხნენ. უკრაინელი ალპინისტები უშბის დასალაშქრად საქართველოში 13 ივლისს ჩამოვიდნენ. უშბასთან მეცხრე არხის დადამღები ჯგუფები უკვე მეორე დღეა მუშაობენ. ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ მესტიას და ბოლო ინფორმაციით ჩვენი კორესპონდენტი ლაშა ზარდინავა გვერთობა. ლაშა, მოგესალმებით. რა ვითარება არის ამ ეტაპზე? საშა ტარანიკისა და დიმა ვოლოშინის სამძებრო სამუშაოები სოფო როგორც ჩვენ აღნიშნეთ დღეს დილიდან დაიწყო, თუმცა წუხელმოსული ძლიერი წვიმის შემდეგ, როგორც ადგილობრივები ამბობენ, უშბაზე არის ძლიერი ნისლი, რის გამოც სხვადასხვა ჯგუფებისგან შემდგარი სამაშველო რაზმის მუშაობა არის გართულებული. ჩვენ დღეს საშუალება ჰქონდა გავსაუბრებოდით სოფელ ბოლოსოფლის ცხოვრებს, იორამ აბდალიანს, რომელიც იყო უკრაინელი ტურისტების მასპინძელი. მისი ინფორმაციით 14 ივლისს, ანუ მას შემდეგ, რაც კლიმატური პირობები საშუალებას იძლეოდა იმისა, რომ უსაფრთხოდ გადაადგილებულიყვნენ ისინი უშბაზე, ისინი დაიძნენ უშბის და დასალაშკრა და რამოდენიმე საათში უკვე ორმა გადარჩენილმა ოჯახს მიაწოდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მოხდა უბედური შემთხვევა. როგორც აბდალიანი ჩვენთან საუბარში ამბობს, დიმა და უпростоრეთ საშა და ევგენი ტარანიკები საქართველოში უკვე მეორე დარიან. ისინი 2010 წელსაც იმყოფებოდნენ უშბაზე წერვალის დასალაშქრად. შესაბამისად აბდალიანი ამბობს, რომ მათ არ შეიძლება რაიმე პროფესიული შეცდომა დაეშვათ და მისი აზრით ეს არის შემთხვევითობა. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში შეგვიძლია მოვისმინოთ იორამ აბდალიანის კომენტარი. თისულ ახალგაზრდა პირველად ადის საერთოდ ამაზე და ისინი გამოცდილები იყვნენ, მაგრამ რა ვიცი ახლა ამ გზაზე, გაბრიელის გზაზე ასვლა გვითხრეს, თუ ასდენ გზას, თუ არა გამოვარდნი საშიშროება, მარტო ერთ ადგილასა იმ კედელთან, სადაც ერთი კედელი აქვს. რა ვიცი, იქიდან გვითხრეს, რომ დაშვების დროს მოხდა ეს ყველაფერი. ართულებს ეს ყინული, რომ დნება სიცხეებია და დნება ყინული. როგორც აბდალიანი ჩვენთან საუბარში ამბობს, ძმები ტარანიკები არიან უკრაინის ქალაქ დნეპროპეტროვსკიდან. მათი ოჯახის წევრები სწორედ აბდალიანების ოჯახის მეშვეობით იგებენ ინფორმაციას და უკავშირდებიან დღის განმავლობაში რამოდენიმეჯერ. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, რომ ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბოლოსოფელში, მაზერში, საიდანაც უკვე ბილიკები იწყება უშბაზე ასასვლელი. შესაბამისად ავტომანქანით გადაადგილება ფაქტობრივად შეუძლებელია. ჩვენ დღის განმავლობაში ადგილობრივების დახმარებით ცხენებით შევეცდები, ავიდეთ უშბის ერთ-ერთ პლატოზე, სადაც ამჟამად ორი გადარჩენილი და სამაშველო ჯგუფის წარმომადგენლები იმყოფებიან და ბოლო ინფორმაციები მათგან მივიღოთ. ამის შემდეგ ჩვენ უკვე შემდგომ გამოშვებებში შემოგთავაზებთ უახლეს ინფორმაციას, თუ რა ხდება ორ დაკარგულთან დაკავშირებით. სოფო, დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში მესტიდან ლაშა ზარდინავა საუბრობდა. უცხოეთში მცხოვრების საქართველოს მოქალაქეებისთვის არჩევნებში მონაწილეობის უფლება იზღუდება. ცვლილება შევიდა საკონსულო აღრიცხვაზე დაყენებისა და საკონსულო აღრიცხვიდან მოხსნის წესის დამტკიცების შესახებ საგარეო საქმეთა სამინისტრის 2011 წლის ბრძანებულებაში. ცვლილების მიხედვით უცხოეთში მცხოვრების საქართველოს მოქალაქე ვალდებულია წარადგინოს ცნობა საცხოვრებელი ადგილიდან. საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ამ წარმატებულ არჩევნებში ცვლილებით ხელისუფლება და კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა მისთვის არასასურველი ელექტორატის არჩევნებში მონაწილეობის უფლება. შეიძლება საქართველოს მოქალაქეების უმეტესობა უცხოეთში არალეგალურად ცხოვრობს. ყველა ის არალეგალურად მცხოვრები ადამიანები, რომელიც ადრე სარგებლობდა საკონსულოს მომსახურებით, შეეძლო გამოეხადა თავისი კონსტიტუციით მინიჭებული უფლება და ხმა მიეცა ამ თუ იმ საარჩევნო სუბიექტისთვის ქვეყნის ტერიტორიაზე, საქართველოს ტერიტორიაზე გამართულ არჩევნების პროცესში, დღეს მას ეს საკითხი ურთულდება. გამომდინარე იქიდან, რომ უმრავლესობა მცხოვრები ადამიანებისა არის არალეგალურად მცხოვრები. შესაბამისად ამოქმედებულია უკვე წესი ევროპასა და საქართველოს შორის მოცემულ შემთხვევაში რეადმისიასთან დაკავშირებით, რაც გულისხმობს ვალდებულებას საქართველოს საკონსულოსი არალეგალურად მცხოვრები ადამიანების დაბრუნებისა უკან ტერიტორიაზე. შესაბამისად ეს ადამიანები მოერიდებიან, რა თქმა უნდა, გამოცხადება საკონსულო დეპარტამენტში. გამომდინარე იქიდან, რომ მათ არ ექნებათ ლეგალურად წარმოდგენილი ცნობა საზღვარგარეთ საცხოვრებელი ადგილის მიხედვით და უამრავი ადამიანი, დაახლოებით 1 მილიონი ადამიანი, მთელი მსოფლიოს მასშტაბით საქართველოს ემიგრაციას გულისხმობს, დარჩება საარჩევნო ხმის უფლების მიცემის გარეშე.
ბრიუსელში მედიაკავშირ ობიექტივის წარმომადგენლები ჟურნალისტთა საერთაშორისო ფედერაციისა და სხვა საერთაშორისო ადამიანის უფლებათა დამცველი ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდნენ და საქართველოში მედიის უფლებების შელახვასთან დაკავშირებით დაწვრილებითი ინფორმაცია მიაწოდეს. ობიექტივის მიერ მიწოდებულ რაპორტში კონკრეტული ფაქტები იყო ასახული. გლობალ ტივისა და მაესტროს ანტენების დაყადაღება, ინფოცხრი ჟურნალისტების ცემა და საქმიანობაში ხელი შეშლა. ჟურნალისტ საბა წიწიკაშვილის ცემა და ობიექტივის წამყვანის მერაბ ჭიტაშვილის უკანონო დაპატიმრება და დასამართლება. ჩვენ გვითხრეს ჟურნალისტთა საერთაშორისო ფედერაციის წარმომადგენლებმა, რომ ისინი არიან შოკში, გამომდინარე იქიდან, რასაც უყურებენ ეკრანზე, იმიტომ რომ ჩვენ ვაჩვენეთ ეს ფაქტები, ჟურნალისტთა ცემის ფაქტები ინტერნეტის საშუალებით და ასევე მივაწოდეთ ფოტო და ვიდეო და აუდიო მასალა. და ყველაფერი ეს მიგვანიშნებს იმაზე, რომ საჭიროა მუშაობის გააქტიურება საერთაშორისო ჟურნალისტურ სტრუქტურებში, ისე რომ მათ ქონდეთ ადეკვატური ინფორმაცია. არასამთავრობო ორგანიზაციების სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო და საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ერთობლივ ვებ პორტალს ქმნიან, სადაც წინასაარჩევნო პერიოდში გამოვლენილი ყველა დარღვევა და ინციდენტი იქნება ასახული. ვებ პორტალზე განთავსდება როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში მომხდარი ფაქტები. ახალი ვებ პორტალის პრეზენტაცია დღეს დაიმართება. ლანჩხუთის პოლიციის ყოფილი მაიორი შინაგან საქმეთა სამინისტროში არსებულ დარღვევებსა და ზეწოლის ფაქტებზე საუბრობს. თენჯის თარგამაძის თქმით, პოლიციის თანამშრომლებს არციაზე მისული ხალხის დათვლას და დევნას აიძულებენ. იგი რამდენიმე კვირის წინ ლანჩხუთის პოლიციიდან მოვალეობის შეუსრულებლობის გამო გაათავისუფლეს, თუმცა თარგამაძე ამბობს, რომ მისი გათავისუფლების მიზეზი ტელეკომპანია მაესტროში მისი შვილის მუშაობა გახდა. პოლიტიკური მოტივით ვიქნა დათხოვნილი სამსახურიდან. უშუალო ჩემი ბავშვის თაობაზე, შვილის თაობაზე, თენგის თარგამაძის თაობაზე, რომელმაც ქალაქ თბილისში დაამთავრა მაესტროს საოპერატორო სასწავლებელი. და პრაქტიკებსაც აღნიშნულ ტელევიზიაში გადიოდა, დადიოდა აქციებზე, პირადად თვითონ იღებდა აქციებს თბილისში, ყველა აქციას ესწრებოდა. დღეს აბიტურიენტები ერთიანი ეროვნული გამოცდების ფარგლებში გამოცდას ქიმიაში აბარებენ. ამით 2012 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდები სრულდება. დღესვე დასრულდება 2012 წლის მასწავლებლების სასერტიფიკაციო გამოცდები. საქართველოს მასშტაბით აბიტურიენტებისთვის ერთიანი ეროვნული გამოცდები 28 ივნის დაიწყო. ასეთი ფორმატით ერთიანი ეროვნული გამოცდები წელს უკანასკნელად ჩატარდება. მომავალი წლიდან ახალი საგამოცდო მოდელი 8+1 ამოქმედდება. წელს ერთიანმა ეროვნულმა გამოცდებმა ყოველგვარი ხარვეზებისა და ინციდენტების გარეშე ჩაიარა. ბოლო გამოცდა აბიტურიენტებისათვის ქიმიაში, ხოლო პედაგოგებისათვის სამოქალაქო განათლებაში, ფიზიკასა და უცხოენაში ჩატარდება. გამოცდები დღეს 3 საათისთვის დასრულდება. საბოლოო შედეგები 25 აგვისტოსთვის გახდება ცნობილი. კომბაინების სიმცირის გამო დედოფლის წყაროში მოსავალს ვერ იღებენ. სოფელ ზემუქედის მოსახლეობა ამბობს, რომ 1200 კომბლიან სოფელში მხოლოდ 3 ძველი კომბაინია, რომლებიც ხშირად ფუჭდება. ახლად გახსნილ ფერმერთა ცენტრებში არსებული კომბაინების სარგებლობა კი საკმაოდ ძვირი უჯდებათ. ერთი თვის წინ პრეზიდენტმა ფერმერთა მომსახურების ცენტრი სოფლის მეურნეობის მინისტრთან ერთად დაათვალიერა და განაცხადა, რომ არსებულ ცენტრებში ტექნიკა საკმარისი რაოდენობითაა და ყველასთვის ხელმისაწვდომია. ზემუქედაში მცხოვრები ელენე ტატუნაშვილი ორი კვირაა ქერის მოსავლის აღებას ვერ ახერხებს. მიზეზი კომბაინების სიმცირეა. როგორც ტატუნაშვილი ამბობს, ქერის მოსავლის აღება აგრობადების მიხედვით უკვე დასრულებული უნდა იყოს, მაგრამ ყანა ისევ მოსამკელია. დამწიფებული თავთავი კი ფუჭდება. რატო ვერ ვიღებ და მოდიან და ვერ ავიღებ მე სამყავს, მე სამყავს. ადი რაიონში, რაიონში გამაიწერე, რაიონში მოწამია, გამოიწერე მე კომბაინი რა. ტატუნაშვილების მსგავსად სოფლებში, ქეთსა და არხილოსტალოში ათასობით ოჯახი მოსავალს ვერ იღებს. გლეხები ამბობენ, რომ სოფელში რამდენიმე რუსული წარმოების კომბაინია შემორჩენილი, რომელიც სიძველისგან ხშირად ფუჭდება და მისი გამოყენება შეუძლებელია. ახალი კომბაინების მომსახურება კი, რომელიც დედოფლის წყაროს მექანიზაციის ცენტრში დგას, ძვირია. ახლა კომბაინები და მოსავალი ვეღარ ვიღენ და რჩები თამდენა სოფელი და ოჯახი. აი პენსიებზე გავდივართ თიოლასა და მშიერი ხალხი დავრჩები, თუ არ მოგხედა ბატონმა
სააკაშვილმა. უნდა ვიდე მე საკვარი უნდა ჩაუსხა ის გზაზე კიდე არის ეგეთ ქეს რო ორი ლარი უნდაო აი იმაზე კილომეტრზე რო ორი ლარი დაიხა. არ არის კომბაინი, ძველ ტექნიკად ვერიგად მოსავ, წვიმები არის თანასწორი. ფერმერთა მომსახურების ახლად გახსნილი ცენტრის ხელმძღვანელი მეცხრე არხის დადამღებ ჯგუფს ადრელზე არ დახვდა. ზორაბ თეთვაძემ არც სატელეფონო ზარს უპასუხა. ცენტრის თანამშრომლებმა კი მეცხრე არხის მექანიზაციის ცენტრის ტერიტორიის დაუყოვნებლივ დატოვება მოსთხოვეს და გადაღება აუკრძალეს. ხულოს რაიონის სოფელ წაბლანში ათეულობით ოჯახს სოციალური დახმარება და სამედიცინო პოლისი შეუჩერეს. წაბლანელების თქმით, მათი მდგომარეობა არ გაუმჯობესებულა და გაუგებარი არის საფუძველზე გაიზარდა მათი სარეიტინგო ქულები. მოსახლეობის ნაწილი უკიდურეს დაჭირვებაში ცხოვრობს. სოციალური მომსახურების სააგენტოში კი აცხადებენ, რომ ქულების მომატება კანონიერად მოხდა. თამაშ შაინიძეს ვერ ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის ზურაბ ჭიაბერაშვილის სახლში მიწვევამ და ადგილზე მდგომარეობის გაცნობა მოშველა. მრავალშვილიანი ოჯახი კვლავ უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობს. უნარშეზღუდული ოჯახია, მაქვს 1500 კვადრატი მიწა, ყავს 5 შვილი, დიდი უფროსი შვილი დაქორწილებულია, თურქეთში დადის, გამოდის და ამით ირჩენს თავს თვითონ, ცოლი რომ მოიყონა თავისი რჩენა უნდა მას და მეც კიდე უმუშავარი ვარ. სადმე და შემოსავალი არ მაქვს. სამედიცინო პოლისის გაუქმების გამო მკურნალობის გარეშე დარჩა სიმსივნი დაავადებული ნატო შაინიძე, ხოლო მოჰყვა შაინიძის ოჯახი მიტოვებული ფერმის შენობაში ცხოვრობს. მათ სარეიტინგო ქულები იმის გამო გაიზარდათ, რომ ქმარმა სკოლაში დარაჯად დაიწყო მუშაობა, რისთვისაც ხელფასი 40 ლარი აქვს. მეზობლებით ვაკეთე ყველაფერს. გათოხნა რაცა. ნუ ბაღანა მეხვეძება მამიდას ერთად გამაგზავნე და ვერ გავაგზავნე. თელიზაფხული ბაღანა სკოლა არ აქვს, მაგრამ ძილი არ შერგებია და მოსვენი. რა ვაიც, გარეთ წვიმს ისე წვიმს, ეს არის ფერმის ძველი შენობა. შემოიდან ახე, ერთ ოთახში ვცხოვრობ. 3-4 სული ვიყავ, გოგოზათი გავაგზავნე ქალაქში და ბიჭი მყავს სახლში. სოციალური მომსახურების სააგენტოს ხულოს რაიონული განყოფილების უფროსი ოთარ კოჩალაძე აცხადებს, რომ წაბლანელებს ქულები კანონიერად გაეზარდათ, თუმცა იგი არ აკონკრეტებს სარეიტინგო სიაში რა გახდა ამ ოჯახების სიღარიბის ზღვარს ზემოთ ასვლის მიზეზი. მოქმედი კანონების შესაბამისად, როგორც საარსებო შემწეობის მიღებ ოჯახებად ითვლებიან ყველა ის ოჯახი, რომელიც არის 57000-მდე ქულის მიმღები 57000 ქულით, ან ოჯახების ქულები კი სადი ქულები კი აღემატება შესაბამისად ამ ზღრუ ქულას და თავისთავად ვერ ღებულობენ საარსებო შემწეობას. კაჩელაძის განცხადების მიუხედავად, წაბლანელები სოციალური მომსახურების სააგენტოსთან მათი სარეიტინგო ქულების გადახედვას ითხოვენ. და ცოტა ხნის წინ კოალიცია ქართულ ოცნებაში მაჟორიტარობის კიდევ 16 კანდიდატი წარადგინეს. 6 კანდიდატი რეგიონში, 10 კი თბილისში. ვინ გახდა ამჯერად ბიძინა ივანიშვილის რჩეული? ამას თამთა დაზაშვილისთან შევიდგოთ. ეს ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება თამთა დისმენთ. მითხარით მოემ ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა, ქვეყნის მასშტაბით 16 მაჟორიტარულ ოლქში წარადგინა კანდიდატები, მათ შორის წარადგინა რეგიონში მაჟორიტარის კანდიდატები, მათ შორის არის ამბროლაური, წალენჯიხა, მარტვილი, ხონი, ჭიათურა და საგარეჯო. საგარეჯოში ქართული ოცნებიდან მაჟორიტარი კანდიდატი თინა ხიდაშელი იქნება. ძალიან დიდი გამოცდილება აქვს პოლიტიკური. ერთ-ერთი ჩვენი ყველაზე გამოცდილი გუნდის წევრია. ძალიან აქტიური. და ნუ არ ვიცი ხა თინაზე რა ვთქვა, ისეთი რო არიცით. განსაკუთრებულს ვერაფერს ვერ ვიტყვი, რამდენადაც კარგად იცნობ საზოგადოებას. არის მებრძოლი, განათლებული და ბევრი კარგი თვისება აქვს თინას და მე მგონია რომ საგარეჯოს აუცილებლად მოიგებს. ბიძინა ივანიშვილმა ქართული ოცნების მაჟორიტარ კანდიდატები, ყველა მაჟორიტარ კანდიდატი წარადგინა, ვინც თბილისის რაიონებში იყრიან. კენჩ დაწმინდაში კენჩ იყრის მსახიობი ზაზა პაპუაშვილი, ვაკეში შალვა შავგულიძე, საბურთალო დავით უსუფაშვილი, კრწანისი შოთა ქანთარია, სამგორში ზურაბ აბაშიძე, თუღურეთში ვიქტორ დოლიძე, დიდუბეში ვახტანგ ხმალაძე, ნაძალადევში იურისტი თეაწულუკიანი, გლდანში სოსო ჯაჭვლიანი. ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა ასევე მადლობა გადაუხადა იმ პოლიტიკოსებს, რომლებიც მაჟორიტარ კანდიდატობის სიაში ვერ მოხვდნენ, თუმცა ისინი თავის წვლილს და შეიტანენ ცენტრალური შტაბის მუშაობაში და მან ამ ადამიანებში არიან დავით საგანელიძე, გია ცაგარეიშვილი, გოგი თოფაძე, მაია ფანჯიკიძე, კახა შარტავა და ასევე რამდენიმე ადამიანი. ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, რომ ისინი ერთიან საქმეს მოემსახურებიან და ცენტრალურ შტაბში იმუშავებენ. მადლობა მინდა წინას არ გამოუცხადო მათ და გადაუხადო მათ და მოგახსენებთ, ვიზე მაქვს საუბარი მათ
მაჟორიტარობაზე განიხილებოდნენ ისინი, მათ შეეძლოთ წინააღმდეგობას არ გვიცელდნენ, მაგრამ მათი გამოცდილება ვამჯობინეთ დაგვეტოებინა საერთო ანალიზის შემდგომ შტაბში გამოგვეყენებინა საერთო საქმეებისათვის. ესეთები გახლავან ბატონი დათო საგანელიძე, თუმცა დათო შეეძლო ძალიან ბევრ ადგილზე კენჭის ხრა მაჟორიტარობაზე კანდიდატად. სურვილიც ჰქონდა არ იყო წინააღმდეგი არჩევანი მედამიტობა საბოლოო ჯამში და მე ვამჯობინე მისი გამოცდილება საერთო საქმისთვის დაგვეტოებინა. დათო ბერძენიშვილიც ესეთი გახლავთ, ყველაზე ძველი პოლიტიკოსი და მას ძალიან დიდი გამოცდილება აქვს. ესეთივეა მისი ძმა ლევან ბერძენიშვილი. ისინი დაგვეხმარებიან ყველა ადგილზე და ყველა რეგიონში. ქართულოცნება ჯერჯერობით თავის მაჟორიტარ კანდიდატები არ წარუდგენია ახალქალაქში, ცაგერში, ნინოწმინდაში, ზუგდიდსა და მარნეულში. როგორც ქართულოცნების ლიდერმა ბიძინაივანიშვილმა განაცხადა, ამ რაიონების მაჟორიტარ კანდიდატებს ის უახლოეს მომავალში წარადგენს. დიდი მადლობა, ეს იყო თამთარ გაზაშვილი. ცაგერის რაიონის სოფელ დეხვირის მცხოვრობმა მურა ცილარდაძემ საკუთარ ეზოში ბრინჯაოსთან დამზადებული მცირე ზომის ხარის თანდაგება იპოვა. ნაპოვნი ნივთი ცილარდაძემ სკოლის მასწავლებლების რჩევით ცაგერის ისტორიულ მუზეუმს გადასცა. მას მუზეუმში განომარტეს, რომ ექსპონატი სავარაუდოდ ძველი წელთაღრიცხვით მერვე-მეშვიდე საუკუნეებს მიეკუთვნება. მისი ვეთქმით, ნაპოვნისთვის მუზეუმში 500 ლარიან ჯილდოსაც დაპირდნენ, თუმცა დაპირებული თანხა ჯერჯერობით არ მიუღია. ცილარდაძემ ნივთი დაახლოებით 1 თვის წინ იპოვა. მუზეუმის ხელმძღვანელობა კომენტარს არ აკეთებს. ერთი თვის წინ ატყემარზე ვიყავით და ბავშვებს დაუგზახე რაღაც არის ყველა, ჩამოვიდნენ და ეს სათამაშო ათამაშეთ ყვა. აიღეს ბავშვებმა და ერთი კვირა ათამაშებდნენ შემდეგ. სკოლაში მიიტანეს და უნდა წავიყოთ მუზეუმში და მე დავთანხმდი. რომ შევხედე ახლა ჩავთვალე, რომ მნიშვნელოვანი იყო, ისტორიული ნივთი იყო, არქეოლოგიური და ამიტომ ბავშვი ურჩიე, რომ არ გააფუჭო და არც გადააგდო, ან არ გადააზიანო მეთქი და შეიძლება სამ მუზეუმო ექსპონატად გამოდგეს მეთქი. უბრალოდ გამოდგებოდა, მე მგონია რომ ასე იქნება. ეთერში ახალი 12-ზე და 20-ში მიმდინარე მოვლენები. ქალარბურგასის აეროპორტში ავტობუსის აფეთქების შედეგად 8 ადამიანი დაიღუპა, 34 კი დაშავდა. ტურისტული ავტობუსით ისრაელის მოქალაქეები მგზავრობდნენ ბულგარეთში. ისრაელის ტურისტული ავტობუსი სავარაუდოდ თვითმკვლელმა ტერორისტმა ააფეთქა, რომელსაც შეერთებული შტატების ყალბი საბუთები ჰქონდა. ასეთია ბულგარეთის სამართალდამცავი ორგანოების გამოძიების წინასწარი ვერსია. გამოძიება ტერორისტის ვინაობის დადგენას ცდილობს, უცნაურია როგორ მოახერხა თავდასხმელმა ყალბი საბუთებით ქვეყანაში შესვლა. ბურგასის ტერორისტის უკან ირანის რევოლუციის დამცველები დრანან აცხადებს ისრაელის საგარეო საქმეთა მინისტრი. ავერდორ ლიბერმანის თქმით, თავდასხმაში ირანი პირდაპირ და ან ირიბად მონაწილეობდა. ბულგარეთში მომხდარ ტერორთან დაკავშირებით ისრაელის პრემიერ-მინისტრ ბენიამინ ნეთანიაჰუმ პირობა დადო, რომ თელავივის პასუხი მკაცრი იქნება. ბრალდებებს ოფიციალური თეირანი უარყოფს. მიშრინობა ქოლ მაშინიტან კიდეი ლიმნოა კაზგოა ხად ხალაკ პირველი და უმთავრესი თავდასხმის უკან ისრაელის რევოლუციის დამცველები დგანა, თუმცა გადაჭრით მტკიცება არ შემიძლია. ყოველ შემთხვევაში ირანი პირდაპირ ან ირიბად არის ჩართული ტერორში. ამერიკის შეერთებული შტატები რუსეთს ისტორიული სიმართლის მხარეზე დადგომისკენ მოუწოდებს. სირიის კონფლიქტთან დაკავშირებით თეთრი სახლის პრესპიტერი მოსკოვს აკრიტიკებს და დამასკოში მომხდარ აფეთქებას ეხმაურება. ჯეი კარნეის განცხადებით კონფლიქტი ახალ ფაზაში გადადის და რეგიონის სხვა სახელმწიფოებზე გავრცელების საშიშროება არსებობს. resisted supporting the incident today makes clear ინციდენტი აშკარად გვაჩვენებს, რომ ასადი კონტროლს კარგავს. ძალადობა უფრო იზრდება და საჭიროა ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა მხარი დაუჭირო ხელისუფლების შეცვლას. რუსეთსა და სხვა ქვეყნებს კი მიუმართავ. თუ ასადის მოკავშირე ხარ, მაშინ ისტორიის არასწორ მხარეს დგომას აგრძელებ. დღეს სირიის მომავალი ასაც არ უკავშირდება. რუსეთი ასადის ხელისუფლებიდან წასვლას კვლავ ეწინააღმდეგება, განაცხადა თურქეთის პრემიერ-მინისტრმა მოსკოვში ვლადიმერ პუტინთან შეხვედრის შემდეგ. რეჯეპ ტაიპ ერდოღანის თქმით, თურქულმა მხარემ რუსეთს სირიაში ხელისუფლების შეცვლის რამდენიმე ალტერნატიული ვარიანტი შესთავაზა, რომლის განხილვასაც რუსეთი დაჰპირდა. ოფიციალური ანკარა, ისევე როგორც დასავლეთის ქვეყნები, სირიაში ასადის მონაწილეობის გარეშე გარდამავალი ხელისუფლების შექმნის მომხრეა. შემიგვიმეთე ქუროსუნ
სირიაში არჩევითი ხელისუფლება უნდა შეიქმნას, რომელიც პოლიტიკური პარტიების ჩამოყალიბებას შეუწყობს ხელს. ამ პოლიტიკურმა პარტიებმა კი შემდეგ სირიელი ხალხის დემოკრატიული ნება უნდა გამოხატონ. მაგრამ თუ ბაშარ ასადი ხელისუფლების სათავეში დარჩება, არაფერი შეიცვლება. ჩრდილო კორეის არმიაში ცვლილებების შემდეგ სამხრეთ კორეის შეიარაღებულ ძალებში განდაში გამოცხადდა. რამდენიმე დღის წინ ფხენიანის მთავრობა მაღალი რანგის გენერალი თანამდებობიდან გაათავისუფლა. ჩრდილო კორეის ლიდერმა კი არმიის ახალი ტიტული მარშლის წოდება მიიღო. პოლიტოლოგების შეფასებით, ბოლო ხანს განვითარებული მოვლენები უფრო მეტად ჩრდილო კორეის ახალგაზრდა ლიდერის ირგვლივ ძალების გადანაცვლებას უკავშირდება, ვიდრე ფუნდამენტალურ ცვლილებებს. სანამ სიტუაციის მონიტორინგს ვახდენთ, არმია განგაში საცხადებს. ჩრდილო კორეაში განვითარებულ მოვლენებს და ბოლო პერიოდში მომხდარ ინციდენტებს სიფრთხილით ვაანალიზებ. კოლუმბიაში საკანალიზაციო ჭაში ჩავარდნილი სამი წლის ბიჭი გადაარჩინეს. ბავშვმა დახურული ლურჯის ქვეშ წყალში ერთი დღე ღამე გაატარა. იგი ერთი დღის წინ ეზოში ძმებთან თამაშის დროს დაუჩინარდა, რის შემდეგაც მას ოჯახის წევრები და სამართალდამცველები ეძებდნენ. ბავშვი სამედიცინო შემოწმებისთვის საავადმყოფოში გადაიყვანეს. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები. თეთერში სამ საათზე დაბრუნდებით. გაგვალოდეთ.